როგორ დავიწყო საფირმო დაწყება? მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ბრძანდებით? მადლობა მეც კარგად. ჯერ ერთ-ერთი იქიდან დავიწყოთ, რომ ახალი წელი მოგვადგა კარს და ეს ვიდეო დაიდება დიდი ალბათობით 31 დეკემბერს და ყველანი გილოცავთ ახალ წელს, მრავლს დაესწარეთ წარმატებები, ბედნიერება, რა ვიცი, ფული, ბარაქა, ყველაფერი, კაროჩე, ყოფილიყო 2026 წელი თქვენთვის საუკეთესო რა. და ასევე მინდა მადლობა გადაგიხადოთ 1000 გამომწერისთვის, რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტ მოტივაციას მაძლევს და რა თქმა უნდა, ახლა ვიღებთ, პირველად ვიღებთ გარეთ ვიდეოს და დღეს მე, რა თქმა უნდა, ოღონდ ასე არ გავაგრძელებ ამ ვიდეოს, გავაგრძელებ. ვოუ! გილოცავთ ბავშვებო დამდეგსა. მოკლედ დღეს მეგობრებო, მე ვიქნები სანტა კლაუსი, გავივლი ცოტა ქუჩაში და დავარიგებ რაღაცა საჩუქრებს. სამწუხაროდ ტომარა აღარ არის, ტომარა მოგპარეს, მაგრამ ეგ არაფერი რა. გვაქვს რაღაცა ქეისები, გვაქვს ასევე საახალწლო წინდები და შოკოლადები. ასევე უნდა დავუსვა ხალხს სამი შეკითხვა რა. სამ შეკითხვაზე პასუხს თუ გამცემ, ძალიან მარტივი შეკითხვები არის, მაგ შემთხვევაში ვაჩუქებ საჩუქრებს რა. წავედი ახლა ცოტა ბომჟი სანტა კლაუსივით გამოვიყურებ, მაგრამ ეგ არაფერი რა. Let's go brother. ახლა გავდივართ უკვე მთავარ ქუჩაზე გავდივართ, City Mall-თან გავდივართ, დიდ ქუჩაზე და ვიღაცას ვნახავთ რა ახლა რა. გამარჯობათ ბავშვებო, არ გინდათ საჩუქრები? რა მაქვს ფული? არა, ფული არა. ვიდეოს ვიღებთ. ესე დადექით. ხო ბურეტის პირველი ეს გენერალზე. ვიდეოს ვიღებთ, ოღონდ პრობლემა ხო არა? არა. კაი, მაშინ მიკროფონი გაიქცა. ამიტომ ესა. სახელები? ერეკლე და ნიკოლოზ. სასიამოვნო არის სანტა კლაუსი. თორნი ბაბუა, შეგიძლიათ ასეც დამიძახოთ. კაი, მოკლედ, პირველ შეკითხვას დაგისვამთ. რომელ თვეში არის ახალი წელი? მგონი დეკემბერი. ან თებერვალი. თებერვალი და იანვარი. იანვარი. დახმარება ხო არ გინდათ? არა. ეს არის მეგობარი. სწორი არის ეს პირველი სწორი შეკითხვა არის გაგიმარჯვოთ ღმერთმა. მეორე შეკითხვა. რამდენი ირემი ყავს სანტა კლაუსს? ოთხი ალბათ. მეტი, მეტი. მეტი? 11. 7, 7. რვა? 9. ცხრა! ოჩა! გენიოსია კი არა. ეს იყო მეორე სწორი პასუხი და მესამე შეკითხვა. რამდენი წლის ვარ? 22. 25. 3500, მაგრამ არა უშავს მეგობრებო, თქვენ გაიმარჯვეთ. მაქვს მოკლედ რა ტელეფონი გაქვს? მე Samsung S23. შენ? iPhone 14 Pro. iPhone 14, რაღაცას მოვნახავთ iPhone 14-ისთვის, ასევე წინდა მაქვს. აჰა, შენ წინდა ძმაო. ოპა. ძმაო, შეხე რა მაგარი წინდა. ხო აქვს შენ. 20 ლარი. აა. მაგარი წინდა რა გინდა. ეგ უნდა. რიკ ენ მორტი. თუ წინდა. მნიშვნელობა არ აქვს. კაი, იყოს მაშინ ეს. ეს ლიმონი შენ მგონი ქობულეთიდან ჩამოტანილი. გაიხარეთ, ოღონდ მიკროფონს მოხსნი და აბა წარმატებები დამდეგ გილოცავთ. გაიხარეთ ლიმონსაც გავაჩუქებთ. მადლობა. პირველი წინდა და პირველი ქეისი უკვე გაჩუქებული არის და შემდეგი ადამიანი ვნახოთ ვინ იქნება. ეს უკვე ორი ადამიანი გავახარეთ, ძმაო, რა ვიცი, დამდეგის მივულოცოთ. გამარჯობა, საჩუქრები ხო არ გინდათ? არ ვყიდით ოღონდ. ვათამაშებთ. არა. პირველი რეჯექტი მეგობრებო. პირველი რეჯექტი ჩვენ სახლზე. ოი, ფერარი გადაიღე. კალაძეა. აა, მართლა კალაძეა, ხო? რა? მართლა კალაძე. ეგეთ ფერარი მაგას. გადაუყვე ჩემთან. კარლა მოდი. შენ ხო არ გინდა? ხო არ გინდა შენ? ვაიმე. ვადადადადა. ვაიმე, ვაიმე. კარგი, კარგი. აი ახლა ერთი ბიჭი მოდის და აბა ვკითხოთ თუ ჩაგვეწერება. გამარჯობა, უფასო საჩუქრები ხო არ გინდათ? კი, ვიდეოს ვიღებთ და ეს სამ შეკითხვას დაგისვამთ და თუ გამცემთ პასუხს, მრავლას დაესწრებით. კაი. სახელი? გიორგი. გიორგი, სასიამოვნო არის სანტა კლაუსი. სასიამოვნო. კაი. მოკლედ პირველ შეკითხვას დავუსვამ ახლა მე გიორგის და გიორგი, შენი აზრით სანტა კლაუსს ქართველები რას ეძახიან? აი ძალიან მარტივი შეკითხვა არის. სანტა კლაუსს რას ეძახიან? ხო. აი შენი აზრით. თოვლის პაპა. ნამდვილად. პირველი სწორი პასუხი. მოვიგე? ჯერ არა, კიდე ორი შეკითხვა. კი ბატონო, კარგით, კარგით. მეორე შეკითხვას დაგისვამ. კი. შენი აზრით, რამდენი წლის ვიქნები მე დაახლოებით? რამდენი წლის იქნები? 27. არა. მეტი? კი, მეტი, მეტი. მეტი? 28. 28? არა, არა. მალე მასალა. 23500. ვა! აუ, ვერ გამოვიცანე. ეს მეორე არა. ვერ მოვიგე? კი, კიდე შანსი გაქვს ერთი. კაი. შენ თუ გაქვს ძმაო გამოწერილი თოკო KK-ს არხი. გამოწერილი მაქვს ჩემო ძმაო, 1000 აღკვეთი გავიგე კიდევ. გაგიმარჯვეს. ღმერთმა გაგიმარჯვეს. სახელი? ანა. სასიამოვნო არის სანტა კლაუსი? ხო, მოდი, სანტა კლაუსი, კი ბატონო. სასიამოვნო. სამი ძალიან მარტივი შეკითხვა არის, ანა. იყოს. აი პირველ რიგში მაგალითად რამდენი ირემი ყავს სანტა კლაუსს? 7, როგორც მახსოვს. კაი, არც ისე მარტივი კითხვა გამოდგა, რა. 9. 9. არა, არა, პირველი სწორი შეკითხვა ჩაგიცვრი, რომ ახლო იყო ახლა 7 ხო? მეორე შეკითხვა არის, რომელ თვეში არის ახალი წელი? ო, ეგ ძალიან რთული შეკითხვა. კი, ნამდვილად, ეს არის 50 50. ხო, 1 იანვარს თენდება უკვე ახალი წელი, დარწმუნებული ვარ მაგაში. კი ბატონო, ეს სწორი პასუხი არის, პირველი სწორი პასუხი. ხო. და მესამე შეკითხვა, დაახლოებით რამდენი წლის ვიქნები? დაახლოებით 2026-ის ალბათ ჩემი აზრით. ანუ რამდენი წლის? აა, თვითონ ადამიანი პიროვნება. აი, თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუა, ხო, არა, რა გინდა? თოვლის ბაბუა, სწორად ბაბუა, რა გინდათ ეს? ეს იყო მეორე სწორი პასუხი. აა, მესამე, მოდი. ჩემი მიზანია, რა თქმა უნდა, შენ რო გაიმარჯვო. და მე მაქვს აი ერთი ლიმონი გადმომცეს, იმიტომ რომ ვიღაცამ გაიმარჯვა და გამიცვალეს, ხო ხდები, მაგრამ ესე გებია. აი, შოკოლადი მიყვარს. კაი, მაშინ შოკოლადები იყოს. აჰა, შენ ვარსკვლავ, იმიტომ რომ სწორად გამეცი პასუხები. მადლობა. აჰა, ეს თქვენ თოვლის ბაბუა და კიდე თოვლის ბაბუა, ოღონდ სხვანაირი. არა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გილოცავთ. თქვენც ასევე. და ალბათ შეგხვდებათ ვიდეო თუ არა და ხო, მადლობა, კაი დრო გამატანეთ. რა მოდის? ამ დროს, როცა ვწერდი, ძალიან ბევრმა ხალხმა ჩაიარა და შეიძლება და კიდე ძალიან ბევრის ჩაწერა, მაგრამ ეგ არა. სახელი? ინგა. სასიამოვნო არის სანტა კლაუსი, თოვლის ბაბუა ორივე. სასიამოვნო. მოკლედ დაგისვათ ახლა სამ შეკითხვას, სამივე შეკითხვაზე სწორად თუ გამიცემთ პასუხს, გაჩუქებთ საჩუქარს. პირველი შეკითხვა არის ძალიან მარტივი. აჰა. რომელ თვეში არის ახალი წელი? დეკემბერში, იანვარში, და ეს იანვარში. სწორი პასუხი არის. პირველი სწორი პასუხი. რა ფერი არის სანტა კლაუსის კოსტიუმი? წითელი და თეთრი. დარწმუნებული ხართ? ხო არ გადაამოწმებდით? არა. დახმარებას ხო არ ითხოვთ? არა, გამოვიყენებ შემდეგი კითხვისთვის. და ეს სწორი პასუხი არის. და ბოლო შეკითხვა. დავაი. რა ქვია წითელ ცხვირა ირემს? ვაიმე. მეგობრების დახმარებას ვითხოვთ. რა ქვია? რა? რუდოლფ. რა? რუდოლფ. რუდოლფი! სწორი არის ეს. მესამე სწორი პასუხი იყო და თქვენ გაიმარჯვეთ ან ტელეფონის ქეისი, ან საახალწლო წინდა, ან შოკოლადები, რომელი გირჩევნიათ? აი ეს ერთი შოკოლადი. ვაიმე. აი ეს თქვენი მეორე შოკოლადი. აჰა. ძალიან დიდი მადლობა ამას გამო. მადლობა. ნახვამდის. ასევე მადლობა. დავიწყოთ. კი ბატონო. სახელი? ნიკა. თოვლის ბაბუა. ვა. სასიამოვნო არის ნიკა. მოკლედ ახლა დაგისვამ სამ შეკითხვას, ძალიან მარტივი შეკითხვები არის. გაიხარეთ. ეს ჩვენიანები არიან. კი, ჩვენიანები არიან. მეც მეხმარებიან ხოლმე რაღაცა გზა თავისუფალი არ არის ხოლმე, ეგრევე გამოვა რაღაცა. პირველი შეკითხვა არის ძალიან მარტივი რა. რა ფერი არის თოვლის ბაბუას კოსტიუმი? წითელი და თეთრი. დარწმუნებული. დახმარება, გადახედე. დახმარება ხო არ გინდა? შენ ხო თოვლის ბაბუა ხარ? წითელი და თეთრი. აი ეს კითხვა არ მომეწონა. წითელი და თეთრი. ეს პირველი სწორი პასუხი არის წითელი და თეთრი. მეორე შეკითხვა შედარებით რთული არის. ვახ. რამდენი ირემი ყავს თოვლის ბაბუას? აი იმათმა იციან, იმათმა იციან. დახმარება, თავა რამდენი ირემი ყავს თოვლის ბაბუას? დარბაზის დახმარება გამოვიყენეთ. ცხრა. სწორი არის. ეს იყო მეორე დაგეხმარნენ, მეორე სწორი პასუხი იყო და მესამე კიდევ უფრო მარტივი, რომელ თვეში არის ახალი წელი? ეს უნდა იცოდე ახლა ჩემი აზრით. ეს არის 50 50. იანვარში. სწორი არის მესამე სწორი პასუხი და შენ გაიმარჯვე ან ქეისი, ან წინდა, ან შოკოლადები. წინდებს. აა, რა კარგია. მადლობა. აა, ახლა რა თქმა უნდა, თქვენს ხელსარეალს არ გაგიშვერთ და ეს ნატახტარის ლიმონადი თქვენ. აჰა, ეს ერთი შენ. აჰა, ეს. აჰა, თქვენ. რა კეთილი თოვლის ბაბუა. ხო არ გინდათ. წინდას გაჩუქებთ თქვენც. მადლობა თოვლის ბაბუა. აჰა, ეს თქვენ კიდე წინდა. მადლობა, მიკროფონს გამოგართვეთ და. წარმატებულ დღეს გისურვებთ. კარგად, ნახვამდის. არ არის სახელი? ნიცა. სასიამოვნო არის სანტა კლაუსი. შენი სახელი? ქეთა. სასიამოვნო არის თოლის ბაბუა. მოკლედ, სამ შეკითხვას დაგისვამთ, ძალიან მარტივი შეკითხვები არის, არ ინერვიულოთ. ჩემი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ბავშვები გავახარო ამ ახალ წელს. რა თქმა უნდა. ამიტომ პირველ შეკითხვას დაგისვამთ. თქვენი აზრით, რა უყვარს სანტა კლაუსს, აი საჭმელად რა, აი ბავშვები რას უტოვებენ ხოლმე? გრძე და ორცხოვილა. ეს პირველი სწორი პასუხი არის მეგობრებო. ამიტომ გადავინაცვლოთ მეორე შეკითხვაზე. მეორე შეკითხვა კიდევ უფრო მარტივი არის. სად ცხოვრობს სანტა კლაუსი? ლაპლანდიაში. ეს რა წმინდანი ბავშვები? აი ცოტა ქეთ. თქვენ მგონი ჩემს კარგ სიაში ხართ. ახლა გამახსენდა ხო? კი, ნამდვილად ეს მეორე სწორი პასუხი არის და მესამე შეკითხვა არის, რამდენი ირემი ყავს სანტა კლაუსს? 9. ეს ხო მესამე სწორი შეკითხვა კი არა და პასუხი ქეთა შენ ძალიან დაეხმარე რომ. ვიცი, აი მე საჩუქარს ნამდვილად იცახო, რომელი ტელეფონი გაქვს? 14. რა ყველას 14. აჰა. მადლობა. შენი იყოს. აჰა, 15. მადლობა. შენ არ გაქიშვებ ხელს არიოს. ნუ ნერვიულობ. აჰა, ეს შენ წინ და წამოდი სამწუხაროდ არ მქონია, მაგრამ აჰა, შენ შოკოლადები. ასე. მადლობა მადლობა ძალიან დიდი. და ეს რაც მთავარია, მაგ უი. რაც მთავარია სიაში. კი ბატონო, მადლობა აღწევთ. მადლობა, კარგად. მრავლად დაესრარით რა ყოველთვის. ძალიან კაი ის იყო, რა ქვია, ჩემი აზრით ძალიან კაი ბავშვები იყვნენ. ცოტა გადაგვრჩა ჩემი აზრით და მალე ეს ნაღდი ეს შენ გიორგი არა ხარ ძმა. ნელ-ნელა მეგობრებო ვიყინებით და იმედია მალე მორჩება ეს ვიდეო კიდე. ვიღაცას ჩავწერთ ერთი ორ ადამიანს და ნელა გავათამაშებთ ყველაფერს. ჩემი მიზანი არის რა თქმა უნდა მოგაგებინოთ, ამიტომ სახელი? ირაკლი. თოვლის პაპა. სასიამოვნო არის. მოკლედ, სამი ძალიან მარტივი შეკითხვა არის, არ ინერვიულობ და დაგისვამთ. აი ამან რო გაიაროს თუ შეიძლება გაიხარეთ, მადლობა. პირველი შეკითხვა არის ძალიან მარტივი რა არის სანტას გვარი? კარგად რომ დაუფიქრდეთ. კლაუსი. სწორი არის პირველი სწორი პასუხი არის გილოცავ. ისე შენ როგორ იქცეოდი ამ წელს? ო როგორ იქცეოდა? ეს რაღაცა ცუდად იცინი ის ის გვარი ცუდად იქცეოდა. მეორე შეკითხვა არის სად ცხოვრობს თოვლის ბაბუა? აუ ეს აღარ მახსოვს. ვაიმე. ჩრდილოეთ პოლუსზე. სწორი პასუხი არის. მეორე სწორი პასუხი გილოცავ და მესამე ძალიან მარტივი შეკითხვა, რომელ თვეში არის ახალი წელი? ძალიან დამაბნეველი შეკითხვა არის, მაგრამ თან ძალიან მარტივი. კარგად რომ დაუფიქრდეთ. ახალი წელი რომელ თვეში არის? იანვარში. სწორი არის, ეს მესამე სწორი პასუხი იყო. გილოცავ და შენ გაიმარჯვე ან ქეისი, ან წინდა, ან შოკოლადები. რომელი ტელეფონი გაქვს? ოპა, 16 ჩემი ქეისი არ გიქნებათ. არა მაქვს სამწუხაროდ, მაგრამ დაგირიგებთ რა თქმა უნდა. აჰა, ეს შენ. ოპა. აჰა, ეს თქვენ წინდები. მაღალი ხარისხის წინდები არის, ესეთი არ არის რა, ნაღდი თურქულები არის და მაინც არ მოიცადეთ. აბა წარმატებები, აი ამას მოგხსნი და მრავალ ახალ წელს დაესწარით. ნახვამდის. დაუჭერთ. კი ბატონო. კი ბატონო. სახელი? ზუკა. სასიამოვნო არის ზუკა. შენ? სასიამოვნო არის რა კლაუსი, რა თქმა უნდა, თოვლის პაპა, თოვლის ბაბუა, ნებისმიერი რაღაცა. სამ შეკითხვას დაგისვამ, ძალიან მარტივი შეკითხვები არის. აი, დავიწყოთ. პირველი შეკითხვა არის, აი, უმარტივესი. შენი აზრით, აი, რა უყვარს თოვლის პაპას საჭმელად რა? აი, ახლა ხო იცი რა? რა უყვარს? რცხობილები. და? და რძე. კი ბატონო, ეს პირველი სწორი პასუხი არის. მეორე შეკითხვა არის, რა ქვია თოვლის პაპას წითელ ცხვირიან ირემს? რა ვიცი. რუზე იწყება. რუდოლფი. სწორი პასუხი არის, ეს მეორე სწორი პასუხი არის და გადავიდეთ ბოლო შეკითხვაზე, ცოტა რთული არის, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი იბნება, თან ყველას უსვამ და 50-50 მე უნდა გავუმკლავდეთ ახლა ჩემი აზრით რა. გავუმკლავდებით. რომელ თვეში არის ახალი წელი? ვა, დეკემბერში. იანვარში, იანვარშია. იანვარში. იანვარშია. ეს მესამე სწორი პასუხი არის და თქვენ გაიმარჯვებთ ან ქეისი, ან წინდა, ან შოკოლადები, რომელი ტელეფონი გაქვთ? 12. მაგრამ რა ვიცი, შეგეძლია ცოტა ესეთი არის რა. აჰა, მადლობა. ეს შენ წინდა. მე წინდა მაჩვ. ეს შენ წინდა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მრავლად დაესწარეთ. მადლობა, კარგად, ნახვამდის. მოკლედ მეგობრებო, უკვე რამდენი ადამიანი გამოვკითხეთ, დაახლოებით 1, 5, 6, კარგად ბლომად გამოვკითხეთ. ხო, კიდე ერთს ჩავწერთ და მე უკვე დავარიგებთ. ან თუ არ დარიგდა და წავედით აქედან, გავიყინეთ, ჩვენც ახალხი ვართ მაგაზე დავადირე. გამარჯობა, საჩუქრები ხო არ გინდათ? უფასო. ბიჭო, ვინმეს ხო არ გავეკიდო? გამარჯობა, საჩუქრები ხო არ გინდათ? უფასო საჩუქრები არის. კარგი. აი ეს თქვენი სახელით დავიმახსოვრე ანა, შავ სიაში შევიყვანე. შენი სახელი? ანასტასია. სასიამოვნო არის თოვლის ბაბუა. სამ შეკითხვას დაგისვამთ, ძალიან მარტივი შეკითხვები არის და საჩუქრებს დაგირიგებთ, რა თქმა უნდა, ჩემი მიზანი არის, რომ ადამიანები გავახავრო ბოლოსა და ბოლოს ახალი წელი არის კარსა მოდგმული. მოკლედ, პირველი შეკითხვა არის ძალიან მარტივი. რა ფერი არის სანტა კლაუსის კოსტიუმი? დიდხანს ვიფიქრე. კაი არა. კარგად დაფიქრდი, რომ რამე ანა დაგეხმარება. ვერ წავ, წითელი უნდა იყოს. ზარი მეგობართა. ზარი არა, წითელია. არ არის წითელი. ვაი, ჩემჭალი კითხვა წითელია, ხო წითელია. წითელი. სწორი პასუხი არის წითელი. შენ თუ იცი რა ფერი უნდა ყოფილიყო თავიდან, რას ფიქრობდი? ლურჯი? მწვანე? აი, კი ბატონო, მწვანე. მწვანე. კი ბატონო, ეს მეორე სწორი პასუხი ჩაგითვლი, მეორე სწორ პასუხად ჩაგითვლი და მესამე სწორი პასუხი არის, რომელზეც ცოტა იბნევიან, რომელ თვეში არის ახალი წელი? ანასტასია. იანვარში. იანვარში. სწორი პასუხი არის ეს მესამე სწორი პასუხი იყო და თქვენ გაიმარჯვეთ. კაი არა, წინდა, მე წინდა მინდა. კარგი, კი ბატონო. აი ეს თქვენ წინდები. ე! აჰა, ეს შენ წინდა. მადლობა ძალიან დიდი. ასე შოკოლადებსაც მოგცემთ ახლა ჟმოტი არა ვარ მაგ. აჰა, ეს შენ ერთი შოკოლადი. მადლობა. აჰა, ეს შენ მეორე შოკოლადი, კიდე ერთი შოკოლადი ხო არ გინდა? კიდე ერთი შოკოლადი ვინმეს მადლობა. მადლობა დიდი. ბედნიერი შაბა ახალი წელი. გაიხადეთ ასევე. მადლობა ნახვამდის. კარგად არა დაგიმახსოვრებ ანა ამ ყველაფერს. ხო, ესე იგი, მეგობრებო, აი ესე უნდა გაახაროთ ადამიანები, ჩემი აზრით. ხო და კაროჩე, მე უკვე ცოტა წნეხის ქვაბიდან ამოვედი ხო ხდებით და უკვე კიდე კაი შოკოლადები. კაი, ხალხს დაურიგოთ ახლა წინდები რა. მოკლედ მეგობრებო, უკვე გამოვკითხეთ საკმაოდ ბევრი რაოდენობის ხალხი და უკვე ცოტა შეგვცივდა, ამიტომ რაც დაგვრჩა ახლა დავარიგებთ წინდებს და შოკოლადებს, кейსების ცოტა ისეთი არჩევანი დაგვრჩა, რომ დიდხანს არ გვინდა რომ გავწილოთ ეს პროცესი, ამიტომ უცებ დაურიგებთ ხალხს. საჩუქრები არ გინდათ? გამარჯობა, გაიხარეთ. გამარჯობა, საჩუქრებს ვარიგებთ. უბრალოდ ვარიგებთ, უბრალოდ ვარიგებთ, უბრალოდ ვარიგებთ შოკოლადები რა. უბრალოდ ვარიგებთ. აჰა. მადლობა, არ აჰა, თქვენ. მადლობა. ასაფრთხებელი ხო არ გინდა? აა, მომესმინა, მომესმინა. მადლობა. ჩუმად მომონდეს, ჩუმად არ და მინახონ იცოდე, აჰა ეს აჰა, კაი ბიჭი ხარ, გაიხარე, მადლობა. აჰა, ესეჩიო მერე ავაფეთქოთ. ეს მოხსნა? ხო. გამარჯობა, შოკოლადები ხო არ გინდათ? შოკოლადები ხო არ გინდა? რა თქმა უნდა. ყველა აიღეთ თუ გინდათ, აჰა, ამ წინდასაც გაჩუქებ, გადმოგესემა. კი ბატონო. უფასო ვარ. მრავალ ახალ წელს დაესწარეთ, მადლობა, კარგად ნახვამდის. შოკოლადი, უფასო შოკოლადი. უფასო შოკოლადი? რა თქმა უნდა. გაიხარეთ. აჰა. ვაიმე. არა, თოვლის ბაბუა. შოკოლადი ხო არ გინდათ? უფასო. მადლობა, ნახვამდის მრავლად დაესწარი. შოკოლადი არ გინდა? შოკოლადი. შოკოლადი, მრავალ ახალ წელს დაესწარეთ. თქვენ გელოდებოდით სამი წინდა. ყველაფერი უფასო არის, ვაფშე, საჩუქარ. აჰა ეს, მერე გადაეცი, პროსტა გადაეცი. გავიყინეთ რა, გვიშველეთ რა. გამარჯობა, შოკოლადი, წინდა, ყველაფერი უფასო საჩუქრები არის. აჰა ეს თქვენ. მრავალ ახალ წელს დაესწარეთ. აჰა ეს შენ. აჰა ესეც. მადლობა ნახვამდის. მადლობა. ეს ჩემგან საჩუქრად. მადლობა ნახვამდის. არ მჯირო. არ მჯირო. მეგობრებო, რისი დარიგება ჩემს ნუ ყველაფერი დავარიგე და დამრჩა მარტო ქეისები რა. ქეისები ცოტა რთული დასარიგებელი იყო, იმიტომ რომ უნდა ამომერჩია და სანამ ვარჩევდი, ასევე ლიმონი შემრჩა. ეგ არაფერი რა. მოკლედ, ჩემი აზრით, მაინც კაი ვიდეო გამოვიდა, არ ვიცი ახლა რამდენ ხნიანი გამოვა და ასე შემდეგ, მაგრამ წესით კაი ვიდეო უნდა გამოსულიყო. ხო, დღეისათვის სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს, მრავლას დაესწარით, ბედნიერება, სიყვარული და სიხარული არ მოგკლდებოდეთ ამ ახალ 2026 წელს. ეს რა თქმა უნდა თოვლის პაპა გელაპარაკებით და კარგად თუ მოიქცევით ძალიან კარგი საჩუქრები გექნებათ ბავშვებო, დამერწმუნეთ რა. ამით გემშვიდობებით მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო. არ მithქვამს, არც ერთხელ არ მithქვამს ამ ვიდეოში. ავიდეთ მალე 1500-მდე ავიდეთ რა ჯერ და მერე 2000 და მერე 10000 და მერე კაროჩე იქით რაღაცა კალა, შმალა, მაფია, ესა ხდები რა. კარგით, მადლობა რომ იყურეთ. თქვენი თოვლის პაპა წავიდა ლაპლანდიაში. ბავშვებს უნდა დაურიგო ახლა საჩუქრები.